ალი ხარისხით გრძელდება ჩვენი გადაცემა და ძვირფასო მეგობრებო თუ საათს შევხედავთ ვნახავთ რომ 10 საათს უკვე გადასცდა ამ დროს ბატონი ბიძინა ივანიშვილი იძინებს ყველამ კარგად ვიცით და მინდა წარმოგიდგინოთ იავნანა პოლიტიკოსები აძინებენ ბატონ ბიძინა ივანიშვილს სიმღერის სახელია ბაიუ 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 ბაიუშკი ბაიუ ერის мама იძინებს ბაიუ ბაიუშკი ბაიუ სიფთნეში გძნობს სიმძიმეს დაიძინები წუნა შეხარ მართლაც დიადი ხალხი თუ არ გაძინებს იქით გადადრიალდი ხომ შეჩაკეცინოს ამ საბანში თბილში დედამიწას ვაჩერებ თუ ხელს გიშლის ილში ერთად ერთი კაცი ხარ მაგიდომ გიფრთხილებით ღარიბულ ქვეყანაში მდიდარი გაქვს სიზმრები მინდა სიზმარი იქნო არავინ გამაღვიძოთ თერთმეტისკენ დავწექი ღამე გადავათენე მაღვიძარა კვირიკა თორმეტზე დავაყენე თვალი ვეღარ მოხვიმჭე ძილი რატომ გამიწდა გონი რაღაც შევწოდე ჩემი თავი გამიცხრა რაც გინდა ის მიქენი და ბოლომდე გვიგემე ჩვენო ერის მამიკო მამიკო მიგვაზე ბრაზვიგენე არ დანებდე ბიძინე ხალხს კარი დაუხურე ძალი თვალით იძინე ძალი ცეებს უყურე საქართველოს იხალო ძიმჭიაც კი აზროვნებ შენ რომ ვარ დაიხალო მე თვითონ გაგაზმურებ ძილი არ გადაგიცდეს Oh.